გამარჯობათ, მე ვარ ირაკლი ქოქრაშვილი, Stormberger Studios ერთ-ერთი დამფუძნებელი. Game developer-ი, ასე ვთქვათ, ესე ცალკეული პროფესია განკეთებულად არ არსებობს. ამ პროფესიას აქვს ორი სახე, კრეატიული და ანალიტიკური. ორივე ერთად არის გაერთიანებული. და ბალანსი უნდა იყოს, რომ კარგი პროდუქტი შექმნა და კარგი თამაში გააკეთო. ბევრი სხვადასხვა ხასიათის პროფესიის ადამიანებს ერთად უწევთ ერთ პროდუქტზე მუშაობა და ესენი თუ ერთი ხედვით არ არიან გაერთიანებული და ერთი მიმართულებით არ მიდიან, ხარისხიან პროდუქტს ვერ შექმნიან. თამაშები არის ყველაზე რთული და კომპლექსური პროგრამული პროდუქტი, ერთ-ერთი ყველაზე რთული, იმიტომ რომ ეს ბევრ რაღაცებს მოიცავს. აქ შეიძლება დაკავდეს ყველანაირი პროფესიის ადამიანი და ამის გამო ეს ფაქტიურად არის სიმულაცია რაღაცის და მეცნიერი საჭიროა, პროგრამისტი საჭიროა, ეკონომისტი საჭიროა, ხელოვნური ინტელექტი სპეციალისტი, ფიზიკოსი, ქიმიკოსი, მუსიკოსი, სცენარისტი. ძალიან კარგი საშუალება არის ეს ინდუსტრია, რომ საკუთარი შემოქმედებითი პოტენციალი გამოხატო მაქსიმალურად. გამოხატოთან ისეთ მიმართულებით, რომ შექმნა შენი სამყარო საკუთარი, სამყაროები სხვა სხვა თამაშებში, მაგალითად უფრო დიგიტალის თამაშებში. შეიტანო კორექციები იმ სამყაროში, შექმნა კონცეფციები და განავითარო შემდეგ ეს. დაინტერესო სხვები, რომ დაანახო შენ შიგნით რა გაქვს და რა შეგიძლია შესთავაზო სხვას. თავარი არის უნდა იყოს შრომის მოყვარე რა. არ უნდა დაეზაროს ახალ-ახალი რაღაცების სწავლა და უნდა შეეცადოს, რომ თავის-თავის მაქსიმალური რეალიზაცია მოახდინოს. და პირველი და ყველაზე მთავარი რაც არის, საქმე უნდა უყვარდეს. სუ ჯობია რაღაცა აკეთო, ვიდრე იჯდე და არაკეთო და ოცნებობდე ასე. ყოველი შემდეგი უკეთესი იქნება. მე მეგობარ შეიძლება მე ვიღაცას მოეწონება, შეიძლება ვიღაცა დაინტერესდეს და აუცილებლად მიხარ წარმატება თუ ნამდვილად გინდა და ვისწრაფე ამისკენ. მაგრამ ამ ინდუსტრიას აქვს თავისი სპეციფიკა, რომელიც ჯერჯერობით აქ არის სწავლება. ან უნდა მიხვიდე სამე ფირმაში, ან ესე წლობით შენ თავზე იმუშაო და რაღაც სპეციალისტად ჩამოყალიბდი. ეს რამშენებლობაა? ხო, როგორ თუ რამშენებლობა? არ ხსმენი რა? იმაგან ტელევიზორს არ უყურე. გეიმ ინდუსტრიაში ძალიან ადვილია, როგორც ტესტერმა ესე დაიწყო პროფესია. მიდი ხარ კომპანიაში და დიდი კვალიფიკაცია არ ჭირდება, მაგრამ არანაირად არ არის უმნიშვნელო და ისეთი პროფესია. ძალიან მეგეყვარდეს თამაში, უნდა გესმოდეს როგორ მუშაობს და იწყებ როგორც ტესტერი და იქ უნდა აღმოჩინო შეცდომები და ძალიან პასუხისმგებლო პროფესია. ჩვენ ყავს ძალიან ბევრი ნიჭიერი მხატვრები, მაგრამ თამაშის კონცეპტ არტები რო ხატო, ეს სხვა რაღაცაა და შენ თავზე მუშაობა გიწევს და გამოცდილება გჭირდება და მეტი მუშაობა თავზე. იმისათვის რომ თამაშისთვის მუსიკა დაწერო, თვითონ თამაშებში უნდა ერკვეოდე, ძალიან კარგად უნდა ერკვეოდე თამაშებში და უნდა გიყვარდეს ეს განხრა. ძიანვეგ შემთხვევაში თუ შეიძლება კარგი კომპოზიტორი იყო და დღეს ბევრია საქართველოში, მაგრამ ვერ შეძლო თამაშისთვის მუსიკის დაწერა. პროფესიის სირთულე ის არის, რომ საქართველოში ძნელია იმ ხრივ, რომ ეს ინდუსტრია ეხლა იღვიძებს, მაგრამ პოტენციალი გვაქვს უზარმაზარი. ძნელია იმ გაგებით, რომ არ შეიძლება რომელიღაც უნივერსიტეტში მიხვიდე და ისწავლო ეს პროფესია ჯერჯერობით, მაგრამ ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობთ და მალე იქნება საშუალება, რომ ისწავლო და შეისწავლო ეს პროფესია კონკრეტული მიმართულებით. ამ პროფესიის ერთ-ერთი მინუსი ის არის, რომ სიამოვნებას ვეღარ გებულობ, როცა game developer-ი ხდები თამაშებზე, იმიტომ რომ რაღაცას რო თამაშობ, მე უყურებ იქ ეს როგორ არის გაკეთებული, იქ რაღაც შეცდომას იპოვე, მე ეს ვთქვათ ამაზე ფიქრს იწყებ და მთელი თამაშის პროცესი გაგირბის. აი ეს რაღაცა აქვს ამ იმას პროფესიას. ეს ინდუსტრია ბოლო 3 წელიწადია თავისი მოცულობით და შემოსავლებით უსწრებს თითქმის ყველა სხვა ფილმების ინდუსტრიას, ციგნის, აი ნებისმიერ ინდუსტრია აიღეთ, ყოველ წელს ლამის ორმაგდება შემოსავალი ამ ინდუსტრიაში და თან როგორც თქვი ყველანაირი პროფესიის ადამიანი შეიძლება დასაქმდეს და ესეცაა.